მოგესალმებით მეგობრებო, ეს იქნება ძალიან საინტერესო ვიდეო და აუცილებლად ამ ვიდეოს უნდა უყუროთ ბოლომდე. ეს ვიდეო მეგობრებო შეეხება Dogecoin-ის გრაფიკს და Dogecoin-ის გრაფიკის ანალიზს. Dogecoin-ის გრაფიკის ანალიზსაც მეგობრებო გამომწერის თხოვნით ვიღებ, რადგან გამომწერმა დამიწერა EOS-ის გადაღების შემდეგო, Dogecoin-ი გადაიღეო, საინტერესო იქნებაო და მეც ასე ვთქვათ, ვაპირებ ახლა Dogecoin-ი გადავიღოთ, Dogecoin-ის ანალიზი გავაკეთოთ თქვენთან ერთად მეგობრებო. შევავალთ ერთად გრაფიკზე და ვნახავთ ყველაფერს. მეგობრებო, დასაწყისში გითხოვთ, რომ დალაიქოთ ვიდეო თუ მოგეწონებათ, გამოიწეროთ არხი აუცილებლად და ჩართოთ ზარისღილაკი, რადგან არ გამოტოვოთ სხვა საინტერესო ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამოვა არხზე. შეგახსენებთ მეგობრებო, რომ არხზე უკვე ვცდილობ, რომ ყოველდღე დავდო ვიდეოები დილით 9 საათზე დაახლოებით, შეიძლება 8-ზე გადმოვიტანო, მაგრამ ჯერჯერობით ამ ეტაპზე არის 9 საათზე დაყენებული ავტო დადება YouTube-ზე ვიდეოების და ავტომატურად 9 საათი როცა მოვა მეგობრებო დილის ავტომატურად დაიდება ყოველდღე ვიდეოები. ეხა შევეცდები რომ ყოველდღე დავდო, ასე ვთქვათ, უკვე მაქვს რაღაც ვიდეოები დაგროვილი და ვცდილობ რომ ყოველდღიურად დავდო ვიდეოები, რაღაც საინტერესო ვიდეოები. ამიტომ მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარისღილაკი, რადგან არ გამოტოვოთ ის ვიდეოები, რომლებიც უკვე დაგეგმილი არის და მომავალშიც კიდევ რომ დაიგეგმება და გამოვა YouTube არხზე. ყოველდღე გამოვა მეგობრებო აწი ვიდეოები, შევეცდები რომ ყოველდღე გადავიღო. ეხლა მეგობრებო გადავიდეთ MyCoins-ის საიტზე, როგორც ვიდეოში გაჩვენებთ ხოლმე ვიდეოებში. MyCoins-ის საიტი არის მეგობრებო ქართული საიტი, აქ შეგიძლიათ იყიდოთ Dogecoin-ი, შეგიძლიათ ასევე იყიდოთ მეგობრებო Binance-ს, შეგიძლიათ თუ რამე სხვა ბირჟა იცით იყიდოთ. მოკლედ მეგობრებო, ყველა საჭირო ლინკები იქნება აღწერაში, რომ აღარეძებოთ ინტერნეტში და ინტერნეტის სივრცეში. არ დაიბნათ მეგობრებო ინტერნეტის სივრცეში, რომ არ დაიბნათ. ჩაიხედეთ ხოლმე აღწერაში და აღწერაში ყოველთვის ნახავთ საჭირო ლინკებს. თუმდაც გრაფიკის ლინკები იყოს მეგობრებო, თუმდაც რამე ასე ვთქვათ, ვიდეოში ნახსენები რაც იქნება საიტი, ყველაფერი მეგობრებო იქნება აღწერაში. ეხლა მოდით მეგობრებო, ჯერ გადავიდეთ Dogecoin-ის და სხვა კრიპტოვალუტების საიტზე და როგორც ხედავთ მეგობრებო, Dogecoin-ის უკავია ჯერჯერობით მეოთხე ადგილი ისევ და როგორც ხედავთ, საერთო კაპიტალიზაცია Dogecoin-ის არის 66 მილიარდი. ხო, 66 მილიარდი არის. 67 უფრო სწორად მეგობრებო, 67 მილიარდი არის საერთო კაპიტალიზაცია Dogecoin-ის. და როგორც ხედავთ მეგობრებო, როგორც მოგახსენებათ, უკვე იცით, ეს პროცენტულობა არის 24 საათის განმავლობაში გაზრდილი, ეს არის 7 დღის განმავლობაში გაზრდილი. საბოლოო ჯამში მეგობრებო, Dogecoin-ი იყო 70 ცენზე, 73 ცენზე იყო დაჟე პიკი და დაეცა იქიდან და მოდი ახლა გადავიდეთ გრაფიკზე და ვისაუბროთ ასე ვთქვათ გრაფიკის შესახებ. მოდი ჯერ მთლიან გრაფიკზე გადავიდეთ მეგობრებო. მთლიან გრაფიკზე რა ხდება? როგორც ხედავთ, მთლიან გრაფიკზე მეგობრებო ხდება რაღაც ძალიან მაგარი, იმიტომ რომ აი საიდან საერთოდ რა ვიცი, ნულებიდან ასე რომ ვთქვათ, წარმოვიდა გრაფიკის ზემოთ და რა ხედაზე გაიზარდა, როგორც ხედავთ, პროცენტულობაში გამოდის 33000. 33000 იქ რაღაც 200 არ არ ვაკეთებ მეგობრებო. მოკლედ 33000% გაიზარდა, წარმოიდგინეთ მეგობრებო, 33000%-ით. ანუ ეს რამდენი გამოდის? 1 ლარზე გამოდის 3300 ლარი, ხო? ეს რომ მეყიდათ როდის? 2014 წელს. 2014 წელს, ხო? 2014, 2015-ში დაჟე, მოდი, 1 წელიწადზე ნახოთ მეგობრებო, რამდენზე გაიზარდა პროცენტულობაში. 22000-ით გაიზარდა 1 წელიწადში მეგობრებო. 1 წელიწადში ეს ხო 1 წელიწადის გრაფიკია, ეს არის ახლა 1 წელიწადის გრაფიკი მეგობრებო. 1 წელიწადის გრაფიკზე მეგობრებო, 21000-ით გაიზარდა, 21000 და კიდევ 453. მოკლედ 21000-ით გაიზარდა მეგობრებო 1 წელიწადის განმავლობაში. წარმოიდგინეთ მეგობრებო, შარშან ამ დროს ჩადებით 1 ლარი და 2100 ლარი გექნებოდეთ, ეხლა თუ არ მეშლება შეგიძლიათ დაიანბარეშოთ თქვენით. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ძალიან ძალიან მაგარი მოგება არის. 100 ლარი რომ ჩაგედოთ, თქვენი დაითვალეთ რამდენი იქნება. 1 ლარი თუ 21000 გამოდის, 100 ლარი უკვე გამოდის 210000, ხო? ასე არის, მგონი, თუ არ მეშლება შეგიძლიათ ეს თქვენ დაითვალოთ და უკეთესად გაიგოთ. ეხლა გადავთვალოთ, მოდით მეგობრებო, 6 თვიან გრაფიკზე. 6 თვიანზე გაიზარდა 16000%-ით, 16000, ესე შეგიძლიათ მეგობრებო დაითვალოთ 1 ლარზე 1500 ლარი მოდის. სამ თვეზე მეგობრებო, როგორც ხედავთ, 800%-ით გაიზარდა და 1 თვეზე გაიზარდა 700%-ით. მოკლედ მეგობრებო, და რას ველოდებით ახლა ამ გრაფიკზე მეგობრებო? ამ გრაფიკზე ჩემი აზრით, რადგან ამ ხელა X-ები აკეთა და ამ ხელა პროცენტები აკეთა მეგობრებო, ჩემი აზრით რაღაც ვარნა უნდა გქონდეს, იმიტომ რომ
შეუძლებელია ასე სულ ზემოთ და ზემოთ იაროს გრაფიკმა და ყველას მოგება და მოგება მიცეს. ამიტომ მეგობრებო, იყავით ფრთხილად. Თუ ვინმეს ადრე გქონდათ ნაყიდი ძალიან ადრე დოჯიკოინები, რაღაც ნაწილი გაანადეთ. თუმდაც ნახევარი იყოს მეგობრებო, თუმდაც თქვენი ჩადებული იყოს, თუმდაც თქვენი ჩადებული, რადგან დაიზღუდოთ თავი მეგობრებო. ამიტომ თუ რაიმე ასე ვთქვათ, ვინმეს აქვს ძალიან ადრე ნაყიდი დოჯიკოინის სიტყვაზე, აი აქ, რა ვიცი, აქ თუმდაც 2020 წელს, თუმდაც 2019 წელს და აქვს შენახული, აუცილებლად მეგობრებო დაუბრუნდით თქვენ საფულეს და აუცილებლად რაღაც ნაწილი გაანადეთ, რაღაც ნაწილი გამოიტანეთ, დაინახეთ თქვენი მოგება. იმიტომ რომ მეგობრებო, გრაფიკზე გამორიცხული არაფერი არ არის და როგორც გაიზარდა ასე ვთქვათ დოჯიკოინი, ისევე შეიძლება დაეცეს. ამიტომ მეგობრებო, ამიტომ აუცილებლად დაიზღვეთ თავი და გამოიტანეთ თქვენი ჩადებული. თუმცა აი სამთვეზე რომ დავაყენოთ მეგობრებო, სამთვეზე 800% გაიზარდა მეგობრებო, სამთვეზე მეტი რა გინდათ, სამთვეში 800% ერთი ლარი 8 ლარი გამოდის, ხო? და 100 ლარი 800 ლარი გამოდის მეგობრებო. და 100 ლარი თუ ჩადებით სიტყვაზე 3 თვის წინ, გაქვთ უკვე 800 ლარი ანგარიში, ხო? გამოიტანეთ მეგობრებო, რავი, 200 ლარი გამოიტანეთ. ის 600 ლარი იყოს კიდევ და დაელოდეთ კიდევ, რა ვიცი, მეგობრებო, იმ 600 ლარს დაელოდეთ კიდევ და თუ რამეს მოიგებს, ასე ვთქვათ, იქნება თქვენი ეს, რა თქმა უნდა. და 200 ლარი რომ გამოიტანოთ 100 ლარიდან, მეგობრებო, მაინც ხომ მოგება არის და ამიტომ აუცილებლად დააფიქსირეთ თქვენი მოგებები. კარგი იქნებოდა მეგობრებო, აი აქ რომ დაგეფიქსირებინათ, აი აქ ეხლა კიდევ ისეთი მომენტი არის, რომ ცოტა, ანუ გრაფიკზე ცოტა საეჭო რაღაც რაღაცები ხდება. და მეგობრებო, ადრე როგორც ახსენე, დოჯიკოინის გრაფიკი, ანუ მოძრაობდა ციკლებით და ეხლაც მეგობრებო, შეიძლება ციკლი წარმოიქმნას, ასე რომ ვთქვათ, რადგან მოდი ეს პროცენტულობა გამორთოთ. რადგან მეგობრებო, აი როგორც ხედავთ, მეგობრებო, აქაც ახალი ციკლი არის, ასე ვთქვათ, ახალი ციკლი. შეიძლება ეს ახალი ციკლი იყოს, შეიძლება არც იყოს ახალი ciklis. ამიტომ მეგობრებო, იყავით ფრთხილად, ძალიან ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ჰაიპი არის ახლა და შეიძლება ამ ჰაიპის გამო ბევრმა იშოვოს ფული, მაგრამ ძალიან ბევრმა დაკარგოს. ბევრი იშოვის სიტყვას თუ ძალიან ადრე იყიდა და ბევრი დაკარგავს თუ ძალიან თავში იყიდა და ახლა გაყიდის რა. აი როგორც ხედავთ მეგობრებო, სამკუთხედებით მიდიოდა გრაფიკი. აქ პატარა სამკუთხედები არის, რადგან უკვე მეორე გრაფიკი ზემოთ წავიდა და ვეღარ ჩანს ნორმალურად სამკუთხედები რა. მოდი ახლა ვნახოთ მეგობრებო, რამდენი სამკუთხედი არის სულ? 1 სამკუთხედი, 2 სამკუთხედი, 3 სამკუთხედი და 4 სამკუთხედი. როგორც ვიცი მეგობრებო, 5 სამკუთხედიც უნდა იყოს. ეს არის 3, 4, 5 სამკუთხედიც უნდა იყოს მეგობრებო. ანუ 5 სამკუთხედიანი არის სულ ასეთი მოძრაობები, როგორც ვიცი, მაგრამ შეიძლება პირველი სამკუთხედი და მეორე სამკუთხედიც მე ქვემოთ წამოვიდეს მეგობრებო, ამას ვერავინ ვერ გეტყვით ზუსტად. ამიტომ მეგობრებო, მე რასაც ვაკვირდებოდი ხოლმე გრაფიკებს და რაც ასე ვთქვათ ნაყურები მაქვს უცხოურ კონტენტზე, რა თქმა უნდა, ქართულ კონტენტზე არ არის ასეთ რაღაცები. რაც გამოცდილება მაქვს მეგობრებო, მოკლედ რაც ნაყურები მაქვს, რაც ჩემი თვალით მაქვს ნახი, 5 სამკუთხედი ხშირად ხდება ხოლმე, 5 სამკუთხედი მეგობრებო, ანუ 5 ციკლი ზემოთ წასვლის. და შეიძლება ესეც გქონდეთ მეგობრებო ხედველობაში, რომ შეიძლება აუცილებლად, ანუ ჩვეულებრივად გაირღვას ისევ ზემოთ და წავიდეს ზემოთ. მაგრამ როგორც ძალიან მალე აიღო პოპულარობა და როგორც ძალიან მალე გაიზარდა პროცენტულობაში, შეიძლება ისე მალე დაეცეს ქვემოთაც და ისე მალე დაგაკარგინოთ ის ფულიც, რაც გაშოვნიათ მეგობრებო. ამიტომ რომ ის ფულიც არ დაკარგოთ, რაც იშოვეთ, ნაწილი დააფიქსირეთ მეგობრებო, ყოველ ვიდეოში ვიტყვი ხოლმე ამასაც, რომ თუ რამე ფული იშოვეთ, გამოიტანეთ ნაწილი და ნაწილი დაატოვეთ. მე ვიყიდე მეგობრებო 6 ცენტზეც ვიყიდე დაჟე და 30 ცენტზეც ვიყიდე მერე. მოკლედ მეგობრებო, მე პლუსში ვარ, უკვე გამოვიტანე აქეთან ჩემი ჩადებული. მერე დავამატე მეგობრებო 50 ცენტზე, როცა იყო გუში, იყო მგონი თუ გუში წინ, დავამატე კრიპტოვალუტა დოჯიკოინი, ვიყიდე 83 ლარის. ეს უკვე მოგიყევით მეგობრებო ვიდეოში, წინა ვიდეოში გადაახვით 1-2 ვიდეოს წინ და უყურეთ თუ როგორ დავუშვი შეცდომა. იქ ვიდეო სახელი იქნება მეგობრებო, როგორ წავაგე 30% და აუცილებლად გადავალთ იმ ვიდეოზე და ნახეთ და თუ გაინტერესებს ასე ვთქვათ, რატომ ჩავდები 50 ცენტზე დოჯიკოინში თანხა, ნახავთ იქ თუ რატომ ჩავდები. ამ ვიდეოში ახლა მაგაზე აღარ ვისაუბრებ მეგობრებო, თუ გაინტერესებთ შეგიძლიათ 1-2 ვიდეოთ გადაახვიოთ უკან არქი და ნახოთ და უყუროთ
და ნახავთ თქვენ თუ სახელით გინდათ მოძებნა, ეწერება მეგობრებო 30% როგორ წავაგე 30% ასე ეწერება, ანუ როგორ დავარგე 30% შეცდომების გამო. Და შეიძლება დავტოვე ვიდეოს აღწერაშიც, მაგრამ ვიდეოს ბოლოს აუცილებლად დავტოვე, ამიტომ ბოლომდე უყურეთ მეგობრებო ვიდეოს. ვიდეოს აღწერაში შეიძლება დავტოვო, შეიძლება არა, და ვიდეოს ბოლოს აუცილებლად იქნება მეგობრებო უყურეთ და ნახავთ ვიდეოს ბოლოსკენ უკვე იმ ვიდეოსაც, თუ რატომ იყიდე 50 ცენტზე Dogecoin. ეხა კი მეგობრებო, რას ველოდებით? ველოდებით, რა თქმა უნდა, ყველანაირ სცენარს ახლა, იმიტომ რომ ძალიან მალე აიღო თავისი აბარტები Dogecoin-მა და ძალიან მალე, რადგან აიღო თავისი აბარტები, მეგობრებო, ველოდებით იმასაც, რომ შეიძლება გრაფიკი ქვემოთ წამოვიდეს, შეიძლება დაეცეს სიტყვაზე 20 ცენტამდე, 30 ცენტამდე, 10 ცენტამდე, არ ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვის ამას, ვერავინ ვერ გეტყვით, მეგობრებო. Так и девак შეიძლება აღმავალი ტრენდის მოხაზვა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, აღმავალი ტრენდის მოხაზვა და ყოველთვის მუშაობდა ამ ტრენდზე გრაფიკი. ამის გამოყენებაც შეგიძლიათ, მეგობრებო, დაფიქრდით, რომ ამის გამოყენებაც შეგიძლიათ და სამკუთხედებით ახან მოგიხაზეთ თუ როგორ იყო. Да, ай, როგორც ხედავთ, ახაც შეიძლება შესვლა, ახაც, ай, ახაც, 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 ახაც. Рави, ყველგან შეიძლება, მეგობრებო, შესვლა და პლიურში დარჩენა. Даже ახაც რომ შესულიყავით, და აგერ გაგენაღდებინათ, ან აგერ გაგენაღდებინათ, უკვე პლიურში იქნებით, მეგობრებო. Даже ახაც რომ შესულიყავით. Да, рави. აქ რო შესულიყავით ამ პიკზე სიტყვაზე და ამ მინიმუმზე გაგენაღდებინათ, მაინც და ძალიან დიდ მოგებაში დარჩებოდით, მეგობრებო, მერწმუნეთ, რომ ასეთი პროცენტულობა სამ თვეში 800%, მეგობრებო, ძალიან მაგარი მოგება არის და ასე რომ მეგობრებო, თუ თქვენ იყიდეთ 3 თვის წინ და უკვე მოგება გაქვთ, თუმცა 1 თვის წინ იყიდეთ 700% გაქვთ მოგება, როგორც ახლა ჩვენებს 700% გაქვთ მოგება, აუცილებლად მეგობრებო, თქვენი ჩადებული გამოიტანეთ. თქვენი ჩადებული დანარჩენი იყოს, დანარჩენი და გააკეთოს ასე ვთქვათ X-ები. დიდი მოგებები, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ მეგობრებო, რას ვაკეთებთ ახლა? თუ ვინმე ჩადებული ქონდათ ადრე და თუ ვინმე მოგება გაქვთ უკვე, მეგობრებო, აუცილებლად გაანაღდეთ და გააკეთეთ ასე ვთქვათ თავის დაზღვევა, რადგან მომავალში რისკების გამო არ დავარდეს გრაფიკი და არ წააგოთ მთლიანი ფული. ამიტომ ეხა რა ხდება გრაფიკზე, ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, გაიზრდება თუ არა ფასში? ამას ვერავერ გეტყვით, მეგობრებო, წინასწარ, გაიზრდება თუ არა ფასში, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი გაიზარდა ეს, რომ დასაწყისში ყოფილიყო სიტყვაზე ერთი თვის წინ, მეც ვამბობდი რომ გაიზრდება აუცილებლად ფასში თქო და ერთი თვის ვიდეოები რომ ვინც უყურა და ვინც მასში ჩადო ჩემთანაც დარჩენ დიდ პლიუსში. ამიტომ მეგობრებო, ეხლა რადგან ძალიან მალე გაიზარდა და ძალიან მალე გააკეთა თავისი ასე ვთქვათ მაქსიმუმები, ეხლა ველოდებით მცირე კორექციას. შეიძლება ეს კორექცია ჯერჯერობით არ იყოს, მაგრამ მალე დაველოდებით, ანუ მალე იქნება, მეგობრებო, მალე, ჩემი აზრით. ჯერჯერობით შეიძლება არ იყოს 1 თვეში და 2 თვეში და არიყოს, შეიძლება 3 თვეში და არიყოს, მაგრამ აუცილებლად, მეგობრებო, დაიწყება ასე ვთქვათ რაიმე კორექცია ისეთი, რომ ასე ვთქვათ ხალხს წააგებინოს ის, რაც იშოვეს. ეს სპეციალურად არის ხომ ისეთ რაღაცები, მეგობრებო, იმიტომ რომ გრაფიკი სულ რო იზრდებოდეს, სულ აი ესე ვთქვათ 10 წლის განმავლობაში, 20 წლის განმავლობაში რო სულ იზრდებოდეს, მეგობრებო, გრაფიკი, მაშინ ყველა მილიონერები და მილიარდერები იქნებოდნენ. ასე რომ მეგობრებო, დაფიქრდით, თქვენი ასე ერთ რაღაცას გეტყვით, მეგობრებო, თქვენი ფულის შოვნაში არავინ არ არის დაინტერესებული. თქვენი ფულის შოვნაში უნდა იყოს დაინტერესებული მხოლოდ თქვენ. თუ თქვენ არ გინდათ რომ თქვენ იშოვოთ ფული, სხვა არავინ არ მოგცემთ ფულს და არავინ არ გაშოვნინეთ ფულს, მეგობრებო. ამიტომ თუ თქვენ ხართ დაინტერესებული იმაში რომ ფული იშოვოთ და გინდათ რომ ფული იშოვოთ, აუცილებლად რაღაც ნაწილი გაანაღდეთ და იშოვეთ ფული ამაში რომ თქვენ რაღაც ნაწილს გაანაღდეთ და შემდეგ უკვე დაელოდეთ დიდ მოგებას. მე ამას გირჩევდით მაგალითად, თქვენი აზრი გაქვთ, შეგიძლიათ თქვენ რაც ნაღიდი გაქვთ არაფერი არ გამოიტანოთ, მაგრამ შეგიძლიათ სულ გამოიტანოთ, უკეთ თქვენზე არის არჩევანი, მე არაფერს არ გაძალით და არაფერს არ გეუბნებით. მე უბრალოდ რაღაცას გეტყვით რომ ველოდებით, მეგობრებო, ველოდებით Dogecoin-ზე ფასის ვარდნას. ეს ჯერჯერობით შეიძლება არ იყოს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯერჯერობით შეიძლება არ იყოს, 1 და 2 თვის მასშტაბში შეიძლება Dogecoin დაჟე დოლარსაც გასცდეს, მეგობრებო, დოლარსაც, იმიტომ რომ ციკლები მიდის ეხლა ზემოთ და შეიძლება ამან იმუშავოს რამოდენიმე თვე, მაგრამ სულ ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ უკვე იმ ხელაზე გაიზარდა, მეგობრებო, პროცენტულობაში, რომ შარშან მის ჩადო 100 ლარით, ეხლა გახდნენ სიტყვაზე ბინის ფლობელები, ასე რომ ვთქვათ, შარშან ჩადებული 100 ლარით, ეხლა იყიდეს ბინა, ხო? იმიტომ რომ როგორც ვნახეთ ჩვენ, მეგობრებო, ერთ წელიწადში 16000 იყო მგონი, ხო? თუ 22 იყო, მოიცადეთ, ნახოთ კიდე. 21, ხო? 21000, მეგობრებო. ეხა, მეგობრებო, 21000 ლარით
100 ლარით რომ ჩაგვედო, 100 ლარი რომ ჩაგვედო სიტყვაზე ვთქვათ, 210,000 იქნებოდა. ხო ასე გამოდის, მოიცადე მეგობრებო, დავითვალოთ რომ მე ასე ვთქვათ არ იყოს რაიმე. რაიმე ასე ვთქვათ შეცდომა, გავამრავლოთ 21,000-ზე, 21,000-ზე. 210,000 გამოდის მეგობრებო, 210,000. 210 არა მეგობრო, 210 ხო არის? ორას ათი ათასი კი არა, 2 მილიონზე მეტი გამოდის. არა, ჩვენ რაღაცა სხვანაირად გავამრავლებთ მეგობრებო. მოგლეთ, თქვენი შეგიძლიათ დაითვალოთ. აი დავიშვი, მოდი გავამრავლოთ 21,000-ზე. ხო, მოგლეთ 2 მილიონზე მეტი გამოდის, მაგრამ არ ვიცი მეგობრებო, ამ კალკულატორმა შეიძლება აურია, შეიძლება სწორად ითვლის. არ მგონია რომ ამდენი იყოს ასლარზე, მაგრამ ეს თქვენი შეგიძლიათ დაითვალოთ მეგობრებო, თქვენს კაპიტალს გადახეროთ და თქვენს ყველაფერს და თქვენ ასე ვთქვათ გააკეთოთ თქვენთვის რაიმე საინტერესო იმის მხრივ, რომ დაითვალოთ 100-ზე მაინც თუ რამდენი კაპიტალი გექნებოდათ რომ 1 წლის წინ ჩაგედოთ 100 ლარი. ეხა კი მეგობრებო, გეუბნებით, ვინც შარშან 1 წლის წინ ამაში 100 ლარი ჩადო, ბინის ფული მინიმუმ ბინის ფული იშოვა მეგობრებო და ამიტომ გამოიტანეთ ეს ბინის ფული, ხო იშოვეთ სიტყვაზე. გამოიტანეთ მანქანის ფული, ან გამოიტანეთ ეს ფული ვაფშე, იყიდეთ ბინა მეგობრებო და გააქირავეთ ბინა სიტყვაზე, ან გადადეთ ბინაში, ან გააქირავეთ ბინა, ან იყიდეთ 2-1-ოთახიანი სიტყვაზე, 2-1-ოთახიანი ერთი გადადეთ, მეორე გააქირავეთ სიტყვაზე, ან 1-1-ოთახიანის ბინა დატოვეთ, 1-1-ოთახიანის ბინის ფული დატოვეთ და მეორე 1-1-ოთახიანის ბინის ფული გამოიტანეთ და იყიდეთ ბინა. იმიტომ რომ მეგობრებო, თქვენ აქ არავინ არ დაგაზღვებთ მეგობრებო, შეიძლება ციფრებში 2 მილიონი გქონდეთ დღეს, მაგრამ ერთ კვირაში მეგობრებო ისე გახრეს თქვენი ციფრებში 2 მილიონი, რომ ვერც კი გაიგოთ ვერაფერი და ვერც ვერაფერი გამოიტანოთ თანხა. იმიტომ რომ მეგობრებო, ინტერნეტი, ასე ვთქვათ, ბევრი ფულის, როგორც ინტერნეტში, როგორც ბევრი ფულის შოვნა შეიძლება, ისევე ბევრი ფულის დაკარგვაც შეიძლება მეგობრებო. ამიტომ 2 მილიონი თუ გაქვთ ახლა ბალანსზე ნაშოვნი სიტყვაზე, 100,000-დან ვთქვათ, 100,000-დან თუ გაქვთ 2 მილიონი ნაშოვნი მეგობრებო, 1 მილიონი გამოიტანეთ, იმ 1 მილიონით ქონება იყიდეთ, სახლები იყიდეთ, რავი, ბინები იყიდეთ, გააქირავეთ მეგობრებო ქონებს და ეს 1 მილიონი იყოს კი ციფრებში. შეიძლება იმ 1 მილიონმა 10 მილიონიც მოგიტანოთ მერე, მაგრამ უკვე რაღაც ქონება მაინც გექნებათ მეგობრებო. 1 მილიონის ქონება რომ იყიდოთ ახლა მეგობრებო, არც მუშაობა დაჭირებათ და არაფერი სიტყვაზე. ამიტომ მეგობრებო, ჭკუა იხმარეთ ყოველთვის. და მეგობრებო, ტექნიკური ანალიზით ახლა Dogecoin-ი არის ისეთ პოზიციაში, რომ ვერ იტყვი ვერც ზრდას და ვერც კლებას. თუ ასე ვთქვათ, დავერწმუნებით იმ ტექნიკურ ანალიზს, რაც მე წინა ვიდეოებში ვახსენე სამკუთხედების მხრივ, ანუ სამკუთხედების მხრიდან და იმ ანალიზს თუ დავერწმუნებით, მეგობრებო, უნდა გაიზარდოს ახლა გრაფიკი, მაგრამ უკვე იმდენჯერ გაიზარდა მეგობრებო გრაფიკი, რომ ასე ვთქვათ, არის შანსი იმისაც, რომ დავარდეს უკვე ფასში. ან გადავიდეს ჰორიზონტალურ ტრენდში. ჰორიზონტალური ტრენდი არის მეგობრებო, როცა ფასი მერყეობს, ასე ვთქვათ, სიტყვაზე 50 ცენტიდან 60 ცენტამდე, ეს არის ჰორიზონტალური ტრენდი. და მეგობრებო, შეიძლება ასე გადავიდეს ჰორიზონტალურ ტრენდში, ამიტომ ვიყავით ფრთხილად. და მეგობრებო, ვისაც ადრე ქონდათ პოზიციები, გაანაღდეთ აუცილებლად რაღაც ნაშთები და დარჩით მოგებაში. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ყიდვა ღირს თუ არა? ეხლა ღირს კი მეგობრებო ყიდვა, მაგრამ არ უნდა იყიდოთ ბევრი, თუნდა იყიდოთ იმდენით, რომ ასე ვთქვათ, გქონდეთ, ანუ არ გენანებოდეთ ამ ფულის დაკარგვა რა, ამდენით უნდა იყიდოთ მეგობრებო ეხლა. და ყიდვა ყოველთვის ღირს, ამას გეტყვით, ყოველთვის ღირს ყიდვა, მაგრამ გააჩნია როდის როგორი იყიდი და რამდენით იყიდი. ეხლა მეგობრებო, ყიდვა ღირს იმდენით, რომ არ გენანებოდეთ ამის დაკარგვა, ანუ ცოტა ნაშთით, ასე რომ ვთქვათ, ცოტა ნაშთით შეიძლება ეხლა იყიდო, კი. და ასე ვთქვათ, უნდა დაველოდოთ რა, არ უნდა ველოდოთ ერთ თვეში და ორ თვეში მოგებას, უნდა დაველოდოთ ერთი წელი სიტყვაზე. შეიძლება ერთ თვეში და ორ თვეში დიდი იქსები გააკეთოს, მაგრამ თქვენი მოგება გამოიტანოთ, რაღაც მოგება გამოიტანოთ, რაღაც პროცენტი, რაღაც პროცენტი დატოვოთ და ერთი წელი იყოს ესე ის, ან ორი წელი, მოკლედ მეგობრებო, ახლა მომავალში არ უნდა ველოდოთ მოგებას. თუ შემოვათ აქ, აუცილებლად უნდა გქონდეთ მოთმინება მეგობრებო და აუცილებლად მოიგებთ იმ შემთხვევაში, თუ მოთმინება გექნებათ. მოკლედ მეგობრებო, იმედია ეს ვიდეო საინტერესო იქნება.
თქვენთვის, იმედია საინტერესო იყო მეგობრებო და იმედია რაიმე გამოიტანეთ თქვენთვის ანალიზი და რაიმე თქვენთვის გაიგეთ. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის ამაზე დაგემშვიდობებით, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ ბევრი ფულის შოვნას და ყველაფერს საუკეთესოდ თქვენსკენ ყოფილიყოს მეგობრებო. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეოები და დაწერეთ კომენტარები. ნახვამდის მეგობრებო.